შეხედეთ ბავშვის თვალებს, რამდენ ტკივილსა და სევდას იტევს მისი ბაძა წინა გული. შაბათი დღე იყო, სამუშაოდან მომავედი, დაღლილი. ბავშვებმა მთხოვეს ეზოში ჩამიყვანიო. ამის შემდეგ რომ ამოვიყვანეთ სახლში ბავშვები, მოვაწესრიგეთ, დავაწვინეთ და დავაძინეთ, ღამე დამეწყო ტკივილები ამ ადგილში. დიმნამდე სანამ მივაღწიე მისვლა, დავვარდი ძირს და გონება დავკარგე. სანამ შემეძლო მუშაობდი და ვწვალობდი, რომ ჩემ შვილებს არაფერი მოკლებოდათ. ბავშვობის მამამ მძიმე ინფარქტი გადაიტანა და სამი ოპერაცია გულზე. ახლა კი საწოლს არის მიჯაჭვული. უკიდურეს მდგომარეობაში ვართ. ცხოვრობთ ქერით. ცუდი შრომები მაქვს 640 ლარი და ჩემი მეუღლე იღებს პენსიას 240 ლარს. ამ 240 ლარიდან კომუნალურებს ვიხდით 60 ლარს ვინახავთ, რომ იმ 640 ლარს დავუმატოთ და ქერა გადავიხადოთ, რომ ჩემი შვილები კიდე ქუჩაში არ დამირჩნენ. სამ ადამიანს მე თვითონული არავინ არ მყავს, რომ დამეხმაროს. ჩემ მეუღლეს არავინ არ ყავს. კვლევიშთა ბავშვთა სახლშია გასდილი. არც მშობლები, არც და-ძმა, არც ნათესავები არავინ არ ყავს. რო გვერდში დაგვიდგეს ვინმე და დაგვეხმაროს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.